თუ შენ გაქვს გამონაყარი სახეზე და არ ვგულისხმობ უბრალო სიწითლეს ან ერთი-ორ ფერიმჭამელას. ვგულისხმობ რთულ ღრმა ფორმის გამონაყარს, რომელიც ტკივილს განიჯებს, აფერხებს შენი კანის სილამაზეს და პირდაპირ გირღვევს თვითშეთანსებას. მაშინ მომისმინე, ეს ვიდეო შენთვის არის. მე ვარ Herbalife-ის დაბალანსებული კვების კონსულტანტი და კოსმეტოლოგი და ახლა რაზეც გესაუბრები, ჩემთვის ძალიან ნაცნობია. შენ გარედან ყველაფერს იყენებ, ძვირადღირებულ კოსმეტიკას, იკეთებ პროცედურებს, მაგრამ შედეგი მაინც არ გაქვს. რატომ? იმიტომ რომ შენი კანი შენი ჯანმრთელობის სარკეა და ძირითადი მიზეზი შიგნიდან მოდის. არასწორი კვება, ტრანსცხიმები ტკბილეული, ცომეული, წყლის დეფიციტი, ლუძილობა და სტრესი. ყველაფერი ეს გავლენას ახდენს ჰორმონალურ ბალანსზე და ანთებით პროცესებზე ორგანიზმში. რა არის გამოსავალი? როგორ გავწმინდოთ კანი? პირველი ნაბიჯი იწყება შიგნიდან, დაბალანსებული კვებით. აქ სწორედ Herbalife გვეხმარება როგორც ინსტრუმენტი, რომ მარტივად მიაწოდო შენს ორგანიზმს ცილები, ვიტამინები და ბოჭკოები. ეს არის სწორი სისტემის ნაწილი, რომელიც მთლიანად ცვლის არა მარტო კანს, არამედ ენერგიას, განწყობას და რწმენას საკუთარ თავში. თუ შენ მზად ხარ, რომ შიგნიდან დაიწყო სუფთა კანისკენ სვლა, დამიწერე კომენტარებში კანი ან მომწერე პირადში, გაგიზიარებ პროგრამას და დაგეხმარები პირად რუტინაში.